უხევს. ესე იგი ბიჭო ძველი გაჭირვებული წლებია ომის დროა რა და აი რო დადიან რუხ-რუხნი რო ავტომატები და ეს და რო არ გავი ყინვა სიცივე შამომხეული ტრენები ტელეგრამები გვაწვია გამურლები ვარ სალარდის ფეჩები იმეთი და აი თვალები გვიჩანს მარტო პური არ გვაქვს ეხლა ახალი წელი თან საყელო როგორაა აწეული იცი რო ცივა და კვიჭკიანი საყელო. ხო და ბიჭო რაღაცა იქ ამის ფორთოჭკაში პური იყიდება აქედან მოაწვებიან გადავაგდებენ იქ. რა ვარც იქნა წვალებაში მოვა ვიღაც ავტომატი ხედი რომელი ვარ იმას და ორ-ორი პური რა ვარცავლებ გახსოვს კი და ეს ორ-ორი პური დავიკავეთ რა ვარც იქნა მე და გახარებულები ერთმანეთს დავემშვიდობეთ ახალი წელი მოდის და ხო ადგილაზე აქ მოვიყაროთ თავიო მითხრა და ნუ ის ღამე როგორც იყო და მეორე დღე არა ახალი წლის დილა. კაი მზიანი ამედი გამოვიდა. ხო და დაბარებული ხო ყავართ ერთმანეთს რომ შევხვდეთ და იქნება რამე რაღაცა რა ეს არაფერი შუმა ისე პერიოდია მაგრამ ცოტა რაღაცა მე ცოტა რაღაცა იმას იქნება აღვნიშნავ. შევხვდი კაცო ამას იქ სადაც პური ვიყიდეთ კოპლუსია და მაღალი იმის წინ ერთმანეთს შევხვდით და იქ კიდე ვიღაც დაცნობები არიან გამარჯობა გამარჯობა გილოცავთ ახალ წელს გაბისონიაც მოვიდა გამარჯობა გაი გილოცავ ახალ წელს. რავა გაატარე ახალი წელი მოუთხრა და კუკური ასე გაატარა შენმა ყველა ახლობელმა შენმა ყველმა ნათესავმა როგორც მე გავატარე. მე ვთქვი ხო არ მელანდება რა იყო გია მოუთხრა რა იყო და ღმერთი ყოფილა ქვეყანაზე. რა ღმერთი ყოფილა? რაო ბიჭო და რომ მოვედი აგერაო აქ არა აი ზუსტად აქ რომ მოვედი. სულ ღამეა ღამე ხო ღამე ახალი წელს 12 საათი ხდებოდა და რომ წავედი და ხო აღარ ხო და ისედაც ბრელოდა მაგრამ უცებ დაბნელდა საზევი დაბნელდა ბიჭო და გევიკუტეო მე ვთქვი რაღაცა უმედურება მოდის და რაღაცა დამაფრინდა ასე დამავლო კლანჭებით. მე ვთქვი არ წივიარ და წამიყვანს ეხლა ბევრი. ხო და ცოტა გონსო მოვედი გადახდა და ჩუკ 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 ჩუკი არ არისო ინდაურიო. აა ინდაური ინდაური. ამოვიდე ვიღლაში წევიღეო წუხელიო ხო დავკალითო მოვხარშეთო და გამზადებული მაქვ მოკლედო და ზოგი ბაჯეშია ზოგი იმაშია ახლა წავიდეთო ჩემთანაო და ცოტა ღვინო რამე და პური ვჭამათ გებრენათო. აა შენ გენაცო მართლა მართლა გეფის ღმერთია ღმერთმა გავამიგზავნა. ახლა მაინც გეგზავნა. არ გასულა ბიჭო ორი წუთი და ეხლა ამას არ იცნობს ერთი ბიჭი ცხოვრობს იქ და ეს არ მახსოვს რა ერქვა ახლა კი არ მახსოვს რა მნიშვნელობა აქვს და ეს ბიჭი ჩამოვიდა. შოფრების კორპუსში ცხოვრობდა. ხო და ეს ნაცხოვრება მესხეზე მე რა ვიცი. გამარჯობა კუკ მე მგონი ამას არ იცნობდა და ვიღაცას და გამარჯობა როგორ ხარ? როგორ ხარ მე ვუთხარ როგორ გაატარე ახალი წელი მე ვუთხარ და მასე გაატარა შენმა დამაწყევარმა. რა იყო ბიჭო? რა რა იყო მაგისე წადი გურიაში ბიჭო ინდაური ვიყიდეო მამას ისხას მაგისე და წამოვიყვანე ბიჭო და აივანზე დავაბი მესხეზე ვცხოვრობ მაგერა. გადამეკიდა ცოლი გინდა თუ არა დაკალი მე ვუთხარ ამ შუაღამესა მაცალე გათენდე დილა და გინდა თუ არა დაკალი გამოვედი ბიჭო და გამომული ხომ მყავდაო და რო ხსნიდი ბაწარსა და გახალა მომარტყა ფრთა თვალში კიდევ თვალი წამომთხარა და გაფრინდა გაფრინდა და გადაფრინდა დაბლევ გახედე ბიჭო ვიღაცა კაცი მიდისო ქვეშო და პირი ვარ ჩემია ჩემია არ წიყვან არც ჩამოვედი არც კაცი არც ინდაური მომტყარ დავრჩი ასე და ამის დედას ვიყარ რა მახალ აა ვიყება და ქალიფრადი გავაპარე გია ამე უკან დეიხე და არ გიცნობ არ ვანიშე მართლა არ წამოვდე. რა ქვა ამის წას იცი რა. შენ რა გეცილება მამაო შენ რა გადახულება შენ რომ ამ ხელა ინდაური დავკარგეო და მე ოთარი არა კაცო, მე ოთარი ხო იცი ცხოვრება როგორ არის, ზოგი კარგავს, ზოგი პოულობს. არა არ დარდო მე ოთარი. არა უშავს, მე ოთარი ამ კაცმა ჩამოიყვანა მეგრული ინდაური მოუთხარი. შენი გურული ამას მეგრული ყავს მოუთხარი. საშინ გაუკეთებია მოუთხარი და აგე მე კაი ღვინო მაქვს, ეხლა მივდივართ მე უთხარი და წავა ჩვენთან. წავიყვანე თავში ნეურდე ვაქე. ღმერთის წინაშე მაინც მართლები ვარ და რამდენი გავე ჩამოსასმელა მეურნება ზოგიად დახოც. არა არა ის მართლა თან კი არ გაიქცა ინდაური ბიჭო გაჩერდა ჩემთან და სიარული დაიწყო. ეს ეგ ზეცა დაბნელდა რა. დაბნელდა. ესმა გამოგიზადა და რა გინდა რა. დიდი იყო არა ბიბი. ესე იგი გამისონია თქვა ღმერთი არსებობს. იმან თქვა ღმერთი არ რა ყველა ქონია მართლა დააბნელა რა ყველაფერი დააბნელა.